ალე მაყურებლებო, დღეს ჩვენთან სტუმრად მოვიდა გოგონა, რომელიც სრულ სერიოზულობით ვამბობ, რომელიც საქართველოს ჩემპიონია კიკბოქსინგში და აგრეთვე საქართველოს პრიზიორია კრივში. თხოვთ მიესალმოთ სოფო მამულა. გამარჯობა სოფო. გამარჯობა. ესე იგი, შენ შესწორება. შესწორება მითხარი? საქართველოს ჩემპიონი კრივში. საქართველოს ჩემპიონი კრივში. ზეგავთი პრიზიორი. დაიცაკაც, ახლა ჩამომითვალე კარგად შენი მიღწევები. ხო. 2000 წელი. 2001 წელი საქართველოს ვიცე ჩემპიონი კრივში. 2002, 2003, 2004 წელი საქართველოს ჩემპიონი კიკბოქსინგში და 2005 წელი საქართველოს ჩემპიონი კრივში. და იქამდე სხვადასხვა ტურნირები სხვა. მოგლეთ ის ოჯახში ჩვენ შეხვალ. ბედნიერი ის ხალხი რა. კარგი, აი მოდი თავიდან დავიწყოთ რა. აი რატო გადაწყვიტე რომ შესულიყავი თუნდაც კიკბოქსინგში? ბიჭი უნდა მიცა. როგორ? ბიჭი უნდა მეცემა. ბიჭი უნდა გეცემა? და დასკვნა უნდა გეცემა. მახლა უნდა. სერიოზულად. შეიძლება და დამდეც ისაი. აა, მაშინ ვიყავი 9 წლის და რატო რა დაგიშავე ბიჭებოდა? დამცინოდა. დაასკვნა. ნუ ახლა ბავშვების ამბავი იცი ალბათ, რომ ერთმანეთს დაცინა ნაკლის ეძებდნენ ერთმანეთში და მე რა თქმა უნდა ერთ-ერთი ნაკლები მქონდა კბილები და სულ კბილებზე ქონდა დაცინო, ანუ შენ კბილებში მატარებელი გაეტევა. ოღონდ მართლა და ერთი დღეც იყო, ოღონდ არანაირი თქვა წესების დაცვით, სრულიად ამ სტუმრებს მეფში წავალე ხელი და პოზზე ვარწმუნე თავი. კრივი არ გამომეყენებიან ამბილად. კარგია კაცო. საწყალი ის ბავშვი. კარგი, კიკბოქსინგი და კრივში რატო გადმოხდა? აა, კიკბოქსინგი ცოტა არ იყოს, ნუ არა ოლიმპიური სახეობა, ჯერ მაქიდან დავიწყოთ. არანაირი ყურადღება არ იყო მაინდამაინც. ნუ ახლა კრივი ქალთაშორის სხვადასხვა ქალებშიც არ არის ოლიმპიური კრივი, არის მხოლოდ ვაჟებში. მარა მაინც ახლა ქალი კრივი დამთხოვეთ, უფრო პოპულარულია ვიდრე კიკბოქსინგი. აი, კაი გადაწყვეტილება მიგიღია იმ კიკბოქსინგი და რომ გადმოხდი კრივში, იმიტომ რომ ახლა კიკბოქსინგი რა ქალის საქმე? კეთახმები. სათაშორის მინდა გითხრა რომ მე მიყვარდა ერთი მოკლივე გოგო ადრე. ხო და ნუ მორა მოხდა ისე მერე რომ რაღაცა ვერ ვავაწყეთ, რაღაცა უთხარი მერე რომ აღარ მიგვიყვარ ხარო რა. ხო და დავშორდით ერთმანეთს და იმის მერე ვარ თავგასიებული. და თუ მუშავია? კი. რამდენი ქალი გყავს ნაცემი? ეჩი როგორ მაშინ შეჯიბრზეგან, შეჯიბრზეგან შეჯიბრზეგან ნაცემი მეძცემ, ხო ერთად? ნაცემი ალბათ 22-23 დაახლოებით. 22 გოგო გყავს ნაცემი. 22 ესე დაახლოებით ზუსტი ციფრს ვერ კეთყვი. მე მგონია ნინა წყიალაშვილი შენ ნაცემია. ეთყობოდა რაღაცა. აი გამახსოვს უბრალოდ. პროფესიონალი. ისე რომ გიყურებ, ისეთი აღნაგობა გაქვს რომ მე მგონია რომ ინგა გრიგოლიესაც დააგდებ. კი, ოღონ ჭიდაობაში მოგვერდი უნდა გავუკეთოთ, თორემ მაგას პირდაპირ ვერ გაარტყავ არ არსებობს. ფოტოშორის ჩვენ თამუნასაც ძალიან უნდა და კრივზე შესვლა. ხო, მაგრამ ის ხელსათმანები არ შეეტია ბოტოთა თითებზე. აჩლემი არ ჩამოდა მიჯერ. ხო და მე ექსპერტიზამ კიდე დაბრაკა, იმიტომ რომ სილიკონი აღმოუჩინეს სისხლს. აა, ეგ. ხო და აღარ გამოვიდა. უბანში როგორი სახელი გაქვს? უბანში. ანუ კარგი პურისმჭამელი, პურისმჭამელი როგორი, დამწმელი როგორი? აა, პურისმჭამელზე რა ხარ ახლა, მაინდამაინც არ გამოვიდეს, შეოდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სამეზობლო მყავდა ძალიან ბევრი ბიჭები რა, ანუ გოგო როგორც ეს მეზობელი მე არ მყავდა. ამიტომ გავიზარდე მეზობლებში რა, ბიჭებთან წრეში ანუ და სულ მოკლედ ქაჯს მეძახდნენ რაღაც ესეთი კიკინები
და წავიდა ფეხბურთის თამაში, ყოველთვის მეკარე ვიყავი და მიჯერე, იმიტომ რომ კარგად ვიღებდი ხოლმე ბურთს. ეგ სანამ კრივს შეუდგებოდი იქ. ვა. მე რა ვიცი, სამეზობლოში ერთი ორი ბიჭი კი იყვნენ ქავეს როლი. ხო, ანა იმ დროს დაფიქრდი, შენი უბნელი ბიჭები მახე, მაგარი ნაცემები იყო. კაი, გენოცვალე, სვავ ხეს რაღაც უთხრა. რაღაც უთხრა. აი, დაწყმა ძლიერი გაქ? დაწყმა უგელებს ჩასმული მაქვს დაწყმა. სწორად. სწორად, ანუ ძლიერ დარტყმა გაქვს. აა თავისთავად თუ ჩასმული გაქვს დარტყმა, დარტყმა იქნება. აი, მაგალითად რო დამარტყა ამერიკაში გამაფრენ. ამერიკაში რა გიცხა, მაგრამ პოლუსზე კი. არა, იმიტომ რომ მე მინდა რომ ამერიკაში გამაფრენ, იმიტომ რომ დავით ანჯე კონსულტაცია შევდი და არ მერტყავს იმენა. კარგი. შეგა გაუთხოვარი ბრძანდებით, ხო? კი. დასაოჯახებელი. აი მაინტერესებს როგორი ურთიერთობა გექნება ქმართან. აი მეუღლე სხვა მასზე მაგალითად ტელევიზორის გულისთვის, აი ხო შეიძლება შენ მეუღლე უყურებდეს სერიალს, შენ უყურებდე ევროსპორტს. რაღაც ეგეთი რა. ხა? რა გითხრა? მე ძილდა მომიდო. ну, в общем, вообще аубам хас ха сериалებს როგორ გამოვაკვდები? а შემიძლია უბრალოდ. აა, საინტერესო იქნება. აი, სერიალი მახსოვს, ხაც შორის მოკრივე ხალი რო იყო. ძალიან კარგად ჩხუბობდა მაშინ, სეტებში. ხო. ხო. ახლა შენი პასუხი იქნება ძალიან მაგარი, რომ შეგეკითხები, შენი ქმარი სადარიო და სახში არის სახშიო, სახე ნოკაუტშია ძინა. ნოკაუტი კარგი. მე თუ მომერევი. შენ? აი, შენია. არა, თუ მომერევი, აი, რა ილეთებს გამიკეთებ ერთი მაინტერესებს, მე თუ მომერევი. შენ კრივი გაინტერესებს. ძიტი. ხო, რა თქმა უნდა, კრივი. ნუ ხარ უგითხრა პირდაპირ გეტყვი ერთ კარგ ცხვირში, თან მოგიხდება. შემდეგ გადაცემამდე გაგიგლის დამიჯერე, არ იქნება პრობლემა, მაგალითად. იცი რას გეტყვი გენოცვალე. საერთოდ მე არ მიცნობ. მე ქალების სემის დიდი გამოცდილება მაქვს რეიჩელ. წარსულში. აი ამ მუშო ჩაგარტყავ შიშა. იმაში. აი აქ შუაში. ამასო დაგარტყა რა. მე ნახე შენ რა მოგივა. გინდა დავაყაროთ. არ არის პრობლემა. გინდა? კი. კარგი, ახლა ჩვენები, ჩვენი ბიჭები აქ რინგს გააკეთებენ. აი მე და შენ შევიდეთ, გამოვიცვალოთ, გამოვიდეთ და ოღონდ სერიოზულად უნდა ვიჩხუბოთ რა. სრული სერიოზულობით გეუბნები. არ ვიტყუები ხალხს. არც მე არ ვიტყუები. სრული სერიოზულობით. მაგრამ ქარიშის პასუხს გაგებინები, სერიოზულად. საუკუნის შერკინება კრივში. ერთმანეთს შერკინებიან ლურჯ კუთხეში. საქართველოს 2002-2003-2004 წლების ჩემპიონი კიკბოქსინგში. საქართველოს 2005 წლის ჩემპიონი კრივში. არაერთგზის საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებული სოფო მამულაშვილი. კუთხეში თემფის ღია ჩემპიონატის ორგზის კლიოს მედლის მფლობელი, ლილოს ბაზროვასა და გრდანის მეტროსთან ნაკილი ქამრების მფლობელი, მეტსახელად რკინის თავი, ვანო ჯავახიშვილი.
სერსკოვი დაწვეც არა ვარც. წეულა ლანძვა გინება არ იყოს. ვანო, ტირილი არ იყოს. აბა დავიწყეთ. ძალიან დაკავე ხოჭები. ბიჭო, დიაქტიურე ცოტა. აქტიურად, აქტიურად, აქტი ხო იცი გოგოს, აქტიურობა მოსწონს გოგოს, აქტიურა. ცოტა უფრო აქტიურად. სახე დაიფარე. თავი, თავი დაიფარე, თავი. აი და მეორე რაუნდი. მეორე რაუნდი. Ade. Ade, vano. Sami. Ade, vano. 4. 5. Gatsi. Gatsi de vano. 6. 7. La. Ade, sam sa kurchi gaguyandeba. 9. 10. Mocha knockout. Ai basha, sapo mamula silva. მოდი გენაცვალე. ისე ცოტა მაგრათაც შეიძლება. ცოტა მაგრათაც შეიძლება და იქ ტოჩკები მე შენ გითხარი რომ თავი არის სუსტი წერტილი. ვიშერჩენია გენაცვალე შეიძლება. შეგიძლია დაამატო ლარის კიდე. ჩვენი სტუმარი იყო ზუბაბოში.